Christian Malobashi, Uam Ravis, Azemoda Gasser Tobigonisie Bam, Telikwernis Mashtabita, Militumza Epicentri, Mainz, Teda Kalakis, Central Urigam Siria, Sadatim Opeba, Chemik Olega, Natia Gogola, Shuli, Natia Ragonisie Babiat, Restage Milirus Tavelis Kamsirsa. Dres mog oder erti sachamtsipo da ai akhla unda ishvas meore sachamtsipo es sitqobi ekutmis noe jordanias romelis 1918 cels tsarmotkva mashin rodesats damouqideblobis aktsa tsenda kheli khels diakh sakartvelo uqe 101 tslian istorias itulis mas shemdeg rats kveqanam damouqidebloba moipova 101et uqe dedakhalakis tsentralur gamzirze ikribebian dedakhalakis stumrebi da dedakhalakelebi ratkma unda chven akhla vtovebt ისტორიულ ლაბირინთს, რომელიც თბილისის ისტორიის შესახებ საკმაოდ საინტერესო ფაქტებს გააცნობს დამთვალიერებელს და ასევე თქვენ საშუალება გექნებათ, რომ ფოტომასალაც იხილოთ, ისტორიული ფოტომასალა რა თქმა უნდა. მე ახლა ეს არის ერთ-ერთი ინსტალაცია, რომელიც დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზეა წარმოდგენილი, რომელიც დედაქალაქის მერიას ეკუთვნის, თუმცა დღეს მთელი დღის განმავლობაში მრავალი აქტივობაა დაგეგმილი. მე ახლა ოპერატორს ვთხოვ პირდაპირ ეთერში აჩვენოს, თუ რა ხდება დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე. აქ დღეს დილიდან უამრავი ხალხი იყრის თავს, მათ შორის არიან, როგორც უკვე გითხარით, მრავლად არიან ტურისტებიც. როგორც უკვე გითხარით, დედაქალაქის მერიას დღეს მთელი დღის განმავლობაში მრავალი აქტივობა აქვს დაგეგმილი, მათ შორის არის კულტურული, შემეცნებითი თუ სპორტული აქტივობები. დღეწლევანდელი 26 მაისის მთავარი თემა არის გააზიარე ცოდნა. ორგანიზატორები აცხადებენ, რომ სწორედ ცოდნით მოვიდა ჩვენი სახელმწიფო თავისუფლებამდე და მოიპოვა დამოუკიდებლობა. დღეს დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე არიან წარმოდგენილები ასევე სამინისტროს წარმომადგენლები, აქ თავისუფლების მოედანზე არიან განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სტენდები წარმოდგენილი და ასევე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სტენდები. აქ დამთვალიერებელს საშუალება აქვს, რომ ახალგაზრდა ბავშვებისგან, გამომგონებლებისგან, ახალგაზრდა ფიზიკოსებისგან თუ ქიმიკოსებისგან მიიღონ საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია და თითოეული მათგანი მზად არის დედაქალაქის სტუმრებს გაუზიაროს საკუთარი ცოდნა. გილოცავთ ყველას დამოუკიდებლობის დღეს, ულოცავთ სრულიად საქართველოს. ჩვენ რაც შეიძლება ხშირად უნდა გავიხსენოთ ეს, თუ რამდენად ძვირფასი რამ არის თავისუფლება, დამოუკიდებლობა, და უნდა გავიხსენოთ ეს, რომ დამოუკიდებლობის განმტკიცება, შენარჩუნება შეიძლება ყოველდღიური შრომა და ბრძოლა, და ამ სულის კვეთებით უნდა ვიყოთ თითოეული ჩვენგანი გამშველი. დილიდან ძალიან ბევრი მომსვლელი არის რუსთავალზე, სხვადასხვა პერფორმანსები გეგმება, ბუნებრივია, ქუჩის მსვლელობები, ჯამბაზების შოუ და ბავშვებისთვის სხვადასხვა ღონისძიებები, ასევე წარმოდგენილია გარკვეული ინსტალაციები. შევეცადეთ, რომ ისეთი სამეცნიერო კვლევები აგვერჩია, რომელიც ერთი მხრივ ყველა სამეცნიერო მიმართულებას მოიცავდა ძირითადად მაინც, და ამავე დროს შევეცადეთ, რომ ესენი ყოფილიყო უფრო თანამედროვე და უფრო ხილვადი ჩვეულებრივი ადამიანებისთვის. ჩვენ ვახურობთ იმ აქციას, რომ გააზიარეთ ცოდნა. ჩვენ სტენდთან მოსულ სტუმრებს შეეძლებათ, რომ გარკვეული ცოდნობები მიიღო ქიმიასთან დაკავშირებით, და ასევე გამოიყენონ ეს აპარატი, რომელიც ოპტიკურ სიმკვრივეს გამსაზღვრელი არის. დღეს კიდევ ერთი სიახლე იგეგმება ცენტრალურ გამზირებსა და მოედნებზე და ასევე საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ზუსტად 17 საათსა და 10 წუთზე გაჟღერდება ჰიმნი თავისუფლებას. 17 საათი და 10 წუთი, ეს არის დრო, როდესაც ქვეყნის მთავარ დოკუმენტს, დამოუკიდებლობის აქტს მოეწერა ჯერ კიდევ 101 წლის წინ ხელი. მოკლედ რომ შევეჯამოთ, გეტყვით, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში იგეგმება თბილისის ცენტრალურ გამზირზე სხვადასხვა სახის ღონისძიებები, ასე რომ ჯერ კიდევ გაქვთ დრო, რომ შემოუერთდეთ აქ შეკრებილ საზოგადოებას წინ საკმაოდ დატვირთული, თუმცა საინტერესო დღეგელით. მადლობა ნათია გოგოლაშვილს, რომელმაც საკმაოდ საინტერესო ინსტალაციების შემოგთავაზა და ღონისძიებების შესახებ გვესაუბრა.